გამწვანების პროექტი მიმდინარეობს თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზეც. მიზანია ჯანსაღი გარემოს შექმნა. გამწვანების პროექტში მონაწილეობა მიიღეს ყვარლის რაიონის სოფელი საბუეს სკოლის და თბილისის 52 სკოლის ბავშვებმა. პროექტის ორგანიზაცია მშვიდობის ხე ახორციელებს. ამ პროექტის იდეის დედა აზრი ის არის, რომ დღეს ყველაზე აქტუალური მშვიდობაა ბავშვებისთვის და ახალგაზრდებისთვის. მერე კიდევ ის, რომ ბავშვებს უფროსების ის წინააღმდეგობები არ გადაედოთ და ერთმანეთი კარგ საქმეში გაიცნონ და მამულშვილურ საქმიანობაში გაიცნონ. ჩემი მხრიდან მე ორი ხე დავრგე, მიუძღვენი სპორტსმენებს. პირველი ხე არის ჩვენი პრეზიდენტის მიხეილ ყაველაშვილის სახელობის და ერთი ხე არის კიდევ გიგა ჭიკაძის სახელობის, რომელსაც ხვალ დილას ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა აქვს UFC-ში. გიგა გაგვახარე, აუცილებლად გაიმარჯვე. ბავშვები დავაძმობილოთ ერთმანეთთან სხვადასხვა იმისი რეგიონებიდან, თბილისის და ასე შემდეგ, მთელი საქართველოს. ისე რომ ხეები დავარღვევინოთ და მივიცეთ, ესე იგი ტრადიციად დავაარსოთ და ეს სკოლის დამთავრების პერიოდში დარგონ ხეები ბავშვებმა.